სასწაულს სომხეთის სამოციქულო ეკლესიის საქართველოს ეპარქიის ყველა მოქმედ ტაძარში აღნიშნავენ. სულ გევორქის საკათედრო ტაძარში შობისა და ნათლისღების დღესასწაულისადმი მიძღვნილ საღმრთო ლიტურგიას, შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი და ოპოზიციის წარმომადგენლები დაესწრნენ. მინდა მიულოცო სომეხთა წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის მრევლს, ჩვენ სომეხთა ანამოქალაქეებს, შობის ბრწყინვალე დღესასწაული, ნათლისღების ბრწყინვალე დღესასწაული. მინდა უსურვო თითოეულ ოჯახს კეთილდღეობა, სიხარული და ბედნიერება. ასევე მინდა ახალი 2018 წელიც მიულოცო მათ, მინდა ჩვენ სამშობლოსთანაც უსურვო მშვიდობა, კეთილდღეობა. მე მინდა ჩვენს სომეხთა ანამოქალაქეებს მიულოცო შობის და ნათლისღების ბრწყინვალე დღესასწაული. ეს დღესასწაულები ზოგადად ასოცირდება სიკეთესთან და სიყვარულთან. და მათ უსურო წარმატება და ბევრი სიხარული ამ ახალ წელს. ჩვენი ისტორიული მეგობრობა მრავალ საუკუნეს მოიცავს და დარწმუნებულია, რომ ასე გაგრძელდება მომავალშიც. დღეს სომხური სამოციქულო მართლმადიდებელი წმინდა ეკლესია აღნიშნავს ერთ-ერთ უმთავრეს დღესასწაულს, ქრისტეს შობას და ასევე ნათლისღებას. ყველა სულოცავ ამ დღესასწაულს. ხალკი შობის დღესასწაულზე ტრადიციული ალილუია.